Ierusalimis medicinis centris გასაუმჯობესებელი თერაპიული კურსის შესახებ უნდა ვნახოთ ახლა სიუჟეტი, სადაც ნახავთ ქართველი ბავშვების კურნალობის მეთოდოლოგიას, რომლებიც იყვნენ ჩასული იერუსალიმში და იმ ახალ და თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ გავიგებთ, რომელიც დანერგილია ამ კლინიკაში. Ierusalimis ebrauli medicinis centrs Pierre Davids msoplios svadasva kveqnidan uamravi adamiani stumrobs, mat shoris arian kartvelebits. Amboben rom es unikaluri terapeutiuli jarmtelobis gasaumjobesebeli, saganmanatleblo da ganmavitarebeli kompleksia, romelsats tavisi efektorobita da miqzeuli shedegebit analogi ar gaachnia. Centris spetsialistebi mushaoben mozardebtan, romeltats aghenishnebat cerebraluri dambla, autizmi, mozraobisa da kuntebis tonusis darghveva, hidro da mikrocephalia, metqvelebis ganvitarebis sheperkheba da sva. Rogavi gero ce am spus când a gonebriu de fizicuri da covneba, vedeți rami alternativa, game gurami ahali, iknebda, tahmare bude ce am spus. Pipova birdavitis centri, ertfiani kursi gavi arată. Tadre, dadi o de barbat, e ha dadi srulat gastorebuli. Ce mi șuili verma gebinebda raunda, drez dreobit, rame tuunda, titit mana hepsro esunda, tait scot kma mome, medzahis dedast, am avut zahlian zahlian beurib gerebi, am avut nați lobri, ragat sitwebit, motorica aruvargoda, e harat gmertis halobit, motorica ca un job se bulia. Როგორც პიერ დავიდის ცენტრში ამბობენ, მათი მთავარი მიზანი არა მხოლოდ ორგანული პრობლემების სწორი დიაგნოსტიკა და ეფექტური მკურნალობა, არამედ პირველ რიგში ბავშვთა განვითარება და მათი ნიჭის თუ შესაძლებლობების გამოვლენაც. თერაპიის თითო კურსი ერთი თვის განმავლობაში გრძელდება, ის მოიცავს დიაგნოსტიკას ტრადიციული მედიცინის მიდგომებზე დაფუძნებულ და ასევე თანამედროვე დიაგნოსტიკურ მეთოდებს. გარდა ამისა, ბავშვებს უტარდებათ არტ და მუსიკოთერაპიები, ეუფლებიან საბრძოლო ხელოვნებას, გადიან ოჯახურ თერაპიებსაც. Ჩვენ მთელი ოჯახი გავდიოდით მკურნალობის კურს, გვიტარდებოდა ნემსით ჩხვლეტის პროცედურები. გვიკეთებდნენ მასაჟებს, იყენებდნენ ქიროპრაქტიკის მრავალფეროვან სამკურნალო მეთოდს, სადაც ძირითადად ხელები გამოიყენება. ჩვენ იქვე შევნიშნეთ ცვლილებები. ჩვენმა შვილმა დაიწყო ოჯახის წევრების შემჩნევა და მათთან კომუნიკაცია. ამასთან გაუქრა უამრავი შიშიც. Ania ერთადერთი მშობელი არ არის, რომელმაც განვითარების წინსვლა ებრაულ მედიცინის ცენტრშივე აღმოაჩინა. მსგავსი გამოცდილება აქვს ამჯერად პიერ დავიდში მყოფ ელენესაც. Ეს არის მეშვიდე დღე, რაც დავდივარ თერაპიებზე. თვალის კონტაქტი გვაქვს უკეთესი, ვიდრე იყო, ფაქტიურად არც იყო. ჩემი შვილი არის 2 წლის და 10 თვის, ჯერ აუტიზმის დიაგნოზი არ აქვს. ფიქრობ, რომ ეს რასაც ახლა ვაკეთებთ, მოგცემ ისინი საშუალებას, რომ ეს დიაგნოზი Terapiis კურსთა რაოდენობა დამოკიდებულია ბავშვთა განვითარების მდგომარეობაზე. ცენტრში მომუშავე ადამიანების თქმით მიღწეული შედეგები სტაბილურია და განიცდის პროგრესს. Ჩემ შვილს 2 წლის ასაკში დაუდგინდა აუტისტური სპექტრის აშლილობის მკვეთრი გამოხატული ნიშნები და შემდეგ 3 წლის ასაკში დაგვიდასტურდა ეს. ახლა ხანს დავასრულეთ ეს კურსი. ბავშვი არის 8 წლის, რაც უფრო პატარა ასაკში ხდება ამ თერაპიული კურსის გავლა, მით უფრო მეტი და სწრაფად არის შედეგები, თუმცა ჩვენც გვაქვს ის შედეგები, რომ ბავშვი შეუმცირდა ჰიპერაქტიურობა და ასევე მოუწესებდა ძილი. Ebrauli medicinis centri Pierre Davidi Ierusalimში მდებარეობს. Აქ კომფორტულ გარემოსთან ერთად ჩამოსულ სტუმრებს უმაღლესი სტანდარტებით აღჭურვილი სივრცე ხვდებათ. სპეციალისტები კი ყოველთვის მზად არიან დაეხმარონ რთული დიაგნოზის მქონე ადამიანებს სირთულეებთან გამკლავებაში.